Rund. Mire? Go. Aye, so on that's a good, that's a good. Hello. This one. Lidir celebdi, ezebden am khela ushelebo territoriaze da 9 adamiama ipova. Patova dirsi sam saakhaltso sazeimo kha gansakutrobit moukhteva am senas. Ti gasagave kholod ert khutsergeba. Yaba shemdegi monatsile tkveni sakheli. Chveulebrivi zalyan kargi raga da sajiro nirti shetan ra khteba. Eti tsamit da automobili. Ავტომობილი სტუმელი კი უცხო, მაგრამ ჩაგერ ხუტავ. ძესე ცუფრზე ვსგემზადებ. ანას ახალი სახლი და ახალი ავტომობილი ყავთ. დღევანდელ დღეს გავმართეთ წინასაშობო ღონისძიება, შუა დღეს ასუმასპინძეთ ბავშვებს, დღეს მაცხოვრებლებს, ასევე ბავშვები. მე როგორც ვიცი, გარედან სხვა უბნებიდანაც იყვნენ ბავშვები და ძალიან გაერთნენ. მათ ულოცავთ ახალ წელს და ამდექშობას. ძალიან დიდი მადლობა, დიდი ნარჯერო და ესეთი გათამაშება მე და თან სიმადულა. ისე დიდი მადლობა მინდა უთხრათ ის უკვე ტრადიციულად სწორს რო ვიტყვით, უცებ ყოველ ახალ წელს დიდი ვანებიური ხალხი გონიზებებით და უცებ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც დიდი ესე ანებიურებს თავის მაცხოვრებლებს და ჩვენს მოქალაქეებს. კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, როდესაც სოციალურად დაუცველი ბავშვები ჩაერთვნენ ამ აქციაში.